ერთიანი ეროვნული გამოცდების ზოგადი უნარებით გრძელდება. გამოცდა 4 სესიად 4 და 5 ივლისს იმართება. ტესტირების პირველ დღეს ახალციხის საგამოცდო ცენტრში 609 აპლიკანტი იყო დარეგისტრირებული. მათგან 29 აბიტურიენტი არ გამოცხადდა. ცენტრის ადმინისტრატორის გელა ინასერიძის თქმით, გამოცდის პირველმა დღემ ზოგად უნარებში 7 ვითარებაში ჩაიარა. პირველ სესიაზე 311 აპლიკანტიდან სამწუხაროდ 25 არ გამოცხადდა, ხოლო მეორე სესიაზე რეგისტრაცია გაიარა. ესე იგი 298-დან 4 არ გამოცხადდა სამწუხაროდ. გამოცდა პირველმა სესიამ 7 ვითარებაში ჩაიარა, ასევე მეორე სესია ჯერჯერობით 7 ვითარებაში მიმდინარეობს. გამოცდიდან გამოსული აბიტურიენტები აღნიშნავენ, რომ ზოგადი უნარების ტესტები საშუალო სირთულის იყო. ახალგაზრდები საკუთარ მოსაზრებას ახალ ელექტრონულ ვერსიაზეც აფიქსირებენ. პირველი ნაწილის თქმით, სიახლე ზედმეტ დროს ართმევს, ხოლო მეორე ჯგუფი მიიჩნევს, რომ აღნიშნული მეთოდი მარტივია. ნერვიულობით არ ვნერვიულობ, რადგან დავდიოდი უნარებზე და მოლოდინები ძალიან კარგი. ნახოთ შედეგებს. მოლოდინი მაქვს დიდი, ფორმატი ძალიან კარგია, მომავალ წელს უკეთესი იქნება. გამოცდის ახალი ფორმატი, ელექტრონული ვერსია პირიქით უფრო ადვილია ჩემთვის. ზოგადად მოლოდინები კარგი მაქვს, რავი. კარგ შედეგებს ველოდები. ერთიანი ეროვნული გამოცდები ზოგად უნარებში 5 ივლისს დასრულდება. საგამოცდო ტესტების მინიმალური ბარიერი 21 ქულაა, ხოლო მაქსიმალური 80. მომდევნო გამოცდა 6 და 7 ივლისს უცხო ენაში გაიმართება, რომელიც ასევე 4 სესიად ჩატარდება.